პრაღის ისტორიულ ძველი ქალაქის მოედანზე გახსნილი საშობაო ბაზრობა განსაკუთრებულ სადღესასწაულო განწყობას ქმნის. ლამაზად მორთულ ხის კოტეჯებს შორის სეირნობისას დახლებზე გამოფენილ ხელნაკეთ ნივთებს, კერამიკასა და საახალწლო სათამაშოებს შეხვდებით. ასევე კვების ობიექტებს, სადაც ტრადიციული კერძები მზადდება. აქვეა ცხელი სასმელებისა და ტკბილეულის დახლები, რომლებიც ამ სეზონს განსაკუთრებულად უხდება. ყოველ წელს ამ დროს ქალაქში ძალიან ბევრი ტურისტი ჩადის. პრაღის ქუჩებში ხალხმრავლობა და მხიარულებაა. Veselé Vánoce! ჩვენ საფრანგეთიდან ჩამოვედით. აქ განსხვავებული საშობაო ბაზრობებია. ძალიან სასიამოვნო ატმოსფეროა და ამ დროს ეს ქალაქი განსაკუთრებულად გამორჩეულია. ძალიან სასიამოვნოა, ერთი დღეა რაც აქ ვარ. უკვე დავათვალიერე ძველი ქალაქი და მოვინახულე პრაღის ციხესიმაგრე. აქაურობა ძალიან მომწონს. ძველი ქალაქის მოედნის გარდა პრაღაში კიდევ რამდენიმე საშობაო ბაზრობაა გახსნილი. შობამდე ერთ თვეზე ნაკლები რჩება, სადღესასწაულოდ მორთული ქალაქი კი სტუმრებს დაუვიწყარ თავგადასავალს პირდება. პრაღის საშობაო ბაზრობები სტუმრებს 6 იანვრამდე უმასპინძლებს.